მოგესალმებით, დღეს ვიღებთ იუბილეარის unboxing-ს, თუ რა ათუთეს მეგობრებმა. როგორც გარედან ვატყუებთ, არის ძალიან ბევრი ტკილეული, არის თანხა, არის ენერგეტიკული საჭმელები და მოდი გავხსნათ და ერთად გავიგოთ თუ რა დევს რეალურად. ცოტა. მოეცი, შენ ფული ამოუხიდო, მაცხაბი. ხო. არა, გაქრელა მე. ბიჭო, ძალიან ბევრია თო. მაცხა ბევრია. ჩემი ისე და ხელი გაწიე. გარედან. გადაგარტყი თავში. კარგია, ესე იგი, არ მოსპოლეს გაკოტრება თქვენ არ გეხება. ცოტა, აქ არის, კიდე არის. უკლე არა. მაგი მერე დავითვალოთ, ამოვალაგოთ აბა რა ეს. გავჯიბავ. ყოფილი ერთი ლარი. ბრავო. ერთი ლარი. ქართული ნატარი იპოვეთ? გრუზინსკი. კი ბატონო, ძალიან კარგია. ეხლა მოდი გავდღლიზოთ. აპ, აპ. ფული ხო არ არის? მე თვითონ გავგლიზავ, ხო? გავდღლიზოთ. მთელ ხუთში მისვი. აა, მაჩა. მე იცი. პირველ იმედია ამას იქ დროს კი არა. ძალიან საყვარელი ნასკებია მეგობრებო. და აი დაინახეთ, მოდი შეხედეთ. პიროვნებას გამოსაღავს ეს ნასკები. Red Bull-ი აფთიარებს. Red Bull-ი გაგვაფერით. კარგია მეგობრებო ხო? ჩაი აწყნარებს. სედათაების გამოგზავნილია, ანუ ესე იგი ჩვენი მეპატრონის ნახილავია. ბებხვივით ვიცი, ბებხვი. ტაიგერი მეგობრებო, რა თქმა უნდა. ნე, დუბაის შოკოლადი. დუბაის შოკოლადი. ამა გავშინდა. ე, ხელი არ მაგათ ვატყობ, არა, ტკილა. მე ვაჩვენებ მეგობრებო, დუბაის შოკოლადი არის. ეს ის არის, აი რუსებმა რო დუბაის ხინკალი მეგბუნეს და ჭავლათ დებილები. რაშა? ხო. ხუშიკა ის ჟელიბონი. კარგია ჟელიბონი გინდა ძმა. დუბაის შოკოლადი ორი, მაგაში გარკვევენ. მე და გოგია გავინაწილებთ, არა ეს უფრო მადლობა. ტაიგერი ეს ალბათ ამ ბებხვივი ბაღი. ამ გოგის რომელიმე ეს. ყურძენი. ყურძენი ედენის ბაღიდან მოსული ყურძენი გავსიდით აბა როგორი იმიტომ რომ გავსინჯავ. აქ კიტკეტი სილკეტი. მეგონი შეხეთ აი როგორი გრძელია და როგორი სათნო მოგესალმებით, კარგია, კარგია. გრძელი და სათნო გინდა? აბა ბატონო. ბანანი, აი ეს კოვიდით რო უნდა ჭამო ის ბანანია მეგობრებო. ჟელიპოტი. ჟელიბონი კიდე გვინდა, ეს ის არა ჟელიბონი პირდაპირ. თეთრი დუბაის შოკოლადი. არა, ეს თეთრი არა, ფერერო როშე ორიგინალი რო ვთქვი ყოველშაბთს, კარგია, კარგია. და რამდენი დიაბეტიებ კიდე ძაღლის ვიდი მეგობრებო. დიაბეტი განაწირებულია მეგობრებო, მაგრამ არასდროს მე დავაზღვევ ჩემს ძმას და მე შევჭამ ყველას. აი ეს დარას ამთხოვენ მე აა დარას ეს კი, დარა კი, დარა ეს პოლონეთის საუკეთესო. Red Bull-ი გაგვაფრენიებს. ბოლოს გავფრინდებით. რას ცავა, ძეცა გაგამიხარ. მაისი? პადნოსი უკვე რა პადნოსი მაჩუქე? მაგას ხვადე დაგირეკავე ნუ წავიღეო. გამარჯობა მოგესალმებით ჩათე. ჩათე მოგესალმებით მეგობრებო. კიდევ ერთი unboxing შეხედეთ რა საყვარელობა არის. ძალიან სათნოებო მეგობრებო. დავიწყოთ მეგობრებო. აქ ეს წინა unboxing-ი. ტკბილეული და ანუ ესე იგი ჩემ ძმას სუსტიაო და ანუ წონაში მოსამატებლად გავუკეთებდი რაღაცები. წონაში მოსამატებლად. კი, ჩემი წონა მოყვა. თვითონ მეგობრებო ძალიან ხო unboxing-ის პერიოდში სუფრას ნუ შევიმჩნევ. აი კარგი. აა იქით თქვენ დალაგებაზე იქით დაბრძანით ხო? აქეთ არა, იქით. ეგ ხმარო შენი. აი რა მზითები მომიტანეს მგონი, სადილი, სადილი. სადილი არის? სადილი. ე ტკბილეულობა. ტკბილეული ძალიან საყვარელობა. ბაუნტი. ბაუნტი ამას თუ შევდები. ო ლა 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 ლა. ეს არ ვიცი რა, მაგრამ ლა ლა იკა იქნება უეჭველი. მაწყვი. შოკოლადი, რა თქმა უნდა. ქინდერი. ქინდერ ბუენო, ბავშვების საყვარელი შოკოლადი. ეს ვირკაი. ვირკაიო. ორეო. ორეო ეს მამაკაცების ეს არა ქვია. ო ორეოს. ვა, შოკოლადი ძალიან მაგარი. მამალატი. ძალიან მაგარი შოკოლადი, ძალიან კარგია. პეტოფარე. და რაც მთავარია, აი ამ ქალათას უეჭველი არა მართებენ. არა გართმევენ კი არა, ვერა გართმევენ. მადლობა თითი ყველას. ძალიან დიდი მადლობა, unboxing-ი შედგა. მადლობა კომპანიებს ესეთი დაფინანსებისთვის ეხლა მეგობრებო, unboxing-ი ჩატარდა, ეხლა არის ჭამბოქსინგის პერიოდი და ვაცალეთ ცოტა ხანი. ამ დროს მე თქვენ.